ამი ამათ მამ იშოვეს ფული მერე ვითომ ებძოდნენ და იმას კორუფციას ვებძოდით ბიჭო კორუფციას თუ ებძოდი კეზერაშვილი როგორ გამდიდრდა როგორ გახდა მილიონერი და მილიარდელი და ეს გალფები და ეს რაღაცა ბანკები და რა ვიცი მთელი სისტემები შექმნა როგორ გამდიდრდა ეს უგულავა როგორ გამდიდრდა მაგალითად იგივე ამ სააკაშვილთან ასოცირებული ბიზნესმენები როგორ გამდიდრდა თვითონ სააკაშვილის ოჯახი როგორ გამდიდრდა სააკაშვილის ნათესავები რანაირად ებძოდი თქვენ კორუფციას მაინტერესებს როგორ როცა ბიუჯეტის ხარჯზე ყველა ესე იგი ხელი მოითმო ხო ჩვენ დავინახეთ რომ მე როდესაც სააკაშვილი წავიდა ყველა გახდა ესე იგი ჰიპერმარკეტების ასევე რაღაცა ბენზინგასამართი სადგურების ასევე რა ვიცი მე დიდი ბანკების ფლობელები როგორ გახდნენ ეს ხალხი ტელევიზიები გახსნეს ფორმულები რაღაცეები და რა ვიცი მე და მე ლაპარაკობენ რომ ჩვენ რო კორუფციას ვებზოდით აი ნამუსი არა გაქვს ხე მაგრამ საიდან გაქვს ნამუსი უნამუსოები ხარ ერთი ის ქალბატონი კიდე გასოთ კვილები დაათხარა ყოველას იმ ჯაფარიზებ გაიღიმე საქართველოს ხალხს უხაროდა რომ კვილებს შაგვისვამსო და ეხლა წავიდა უცხოეთში აძლევს მე მგონი კვილებს იგ გამოჩნდა ეს ხალი რომ სადღაც დადის უკვე ის მახსენდება კვილების ამბავი იმიტომ რომ ეს მაგარი შეარჩიეს რა პიარ რა ვიცი ამ სააკაშვილსაც ეთყობა დაუქვეით და იქ ისაც დაქვეითებული იყო რაღაცეები იმიტომ რომ ეხლა ამაზე რო გააკეთებ აქცენტს რაზეა საერთოდ ლაპარაკი ჩემო უსაყვარლესო ემიგრანტი გავერთიანდეთ მთელი მსოფლიო ერთად გავხანდეთ ჩვენი ქვეყანა საქართველო ევროპული ოჯახისთვის ერთი ამ ემიგრანტების თავში ჩამახედა კიდე რომლებიც აი დღეს სააკაშვილის უჭერე მხარ და სხვათა შორის არის დიდი massa ჩვენ და სამწუხაროდ არიან ადამიანები რომლებიც გადახვეწილებ ბიჭო კი მარა თქვენ დავლოცულებო თქვენ რატო წახვედით უცხოეთში ცე ჰეპატიტის დაფინანსება რომ არისო და ბინები რომ გაყიდეთ თქვენ ის ხალხი ხო ხართ საპროცესოებში რომ ფულს იხდიდით რომ მიშადგან თქვენი ოჯახის წევრები რომ დაგიხსნა თქვენ ხო ის ხალხი ხართ თქვენ ის ხალხი არა ხართ მაინტერესებს რომ ტყვილა რო იჭერდა ეს კაცი და ეს ადამიანებს და ბევრი წასული ხართ თქვენ ის ხალხი არა ხართ მაინტერესებს და ეხლა გასაგებია რომ ეს ხელისუფლება არ მომწონთ მაგრამ ცე ჰეპატიტის დაფინანსება უფასო არის ჯანდაცვის დაფინანსება ძალიან შეღავათიანია ციხეში ეხლა ასე თუ ისე ესე არ ხდება როგორც ადრე იყო რომ ეხლა უკანონობას უფებდეს და ხალხს ხვრეტდნენ და ხოცავდნენ და მაინტერესებს ეხლა ტერიტორიები დაგაკარგვინეს შედარებით რომ როგორ შეიძლება სამაჩაბლოდან დევნილი ადამიანი სააკაშვილს უჭერდეს ხარ აი შეიძლება ეგეთი ან აფხაზეთიდან დევნილი როგორ შეიძლება და არის ეგეთი ხალხი ეხლა ხო აგერ ყარაბახი გააკეთეს გუნდი რო თვა ესე იგი ყოფილიყო ყურში მოსახვედრად ეს ყველაფერი რაღაცას რო შეიძენდი მაღაზიაში ყველაფერს ეწერა ყარაბახ აზერბაიჯანი და ჩვენ არც აფხაზეთი გვახსოვს არც ამაჩაბლო გვახსოვს არაფერი გვახსოვს ეს ნაძირლები გამე გახსოვთ ის არწუხელიძე ვითომ ამათ უწვინობას არ შეეწირა ის კაცი ვის შეეწირა მე ეს არწუხელიძე თქვენ უმსგავსო მოქმედებებს სწორად რო ყოფილიყო პოლიტიკა აგებული არწუხელიძე არ მოკვდებოდა იქა ეს ნაძირლები ესენი და ვინ არიან მართლა და ეხლა მე მინდა გულის მოსაკლავი სიუჟეტი მინდა შემოგთავაზოთ აფხაზეთიდან ერთ-ერთი რუსი ბლოგერი იყო აი ჩვენი წინაპრები გვიხმობენ აფხაზეთში ჩვენი წინაპრების საფლავები რომლებიც მიტოვებულია იქ გვიხმობენ და იმისათვის რომ იქ მივიდეთ რუსების გინება კი არ არის საჭირო აი როგორც აზერბაიჯანმა გააკეთა ის უნდა გავაკეთო ჩვენ აი როგორც ალიევმა იმოქმედა ისე უნდა მიმოქმედო ჩვენ და მე მინდა ეხა ეს გულმოსაკლავი სიუჟეტი გაჩვენოთ და გამოიტანოთ ხალხო დასკვნები გამოიტანოთ რომ არ შეიძლება ეს ვიღაცას თუ იმის ილუზია ეხა ხო ვიცი აგარ აი რუსეთი დაიშლება დაინგრევა და ჩვენ დავინებრო არ ხდება ესე არ ამ რამდენი ესეთი რაღაცა სტერეოტიპით ვიხემძღვანელეთ ჩვენ რუსეთი კი არ დაიშალა პირიქით ახალი ტერიტორიები მიიღო და ჩვენ კიდე ახალი ტერიტორიები დავკარგეთ როდესაც ესე იგი ვაკონტროლებდით ჩვენ კოდორს და ვაკონტროლებდით აი ამ ლიახვის ხეობას ხო ხო მაშინაც ხეობას ხო მაშინ ესე და ლიახვის ხეობის ძალიან დიდი სოფელს კაცო მაშინ ეხლა მაშინაც ეს რიტორიკა იყო ხო დი და ეხლა სანატრელი არა გვაქვს ჩვენ კოდორის ხეობა სანატრელი არა გვაქვს ლიახვის ხეობა სანატრელი არა გვაქვს ეხლა რო ჩვენი იურისდიქცია რო ცელდებოდეს ახალგორზე იმ ლიახვის ხეობაზე ჩვენი იურისდიქცია რო ცელდებოდეს აფხაზეთის 20% არის კოდორის ხეობა კაცო თელ სოხუმს გადმოხურებს ხო და ეს აი ჩვენ ქონდა პლაცდარმი ჩამოიყვანა კაცო ამ პრიმაკოვმა ეს ისა რა ქვია არძიმა ჩამოიყვანა ეს ბაღავში ჩამოიყვანა ეს აფხაზების ლიდერები და ადექითო და შერიგდითო არა
მოვათრიეთ ეს სააკაშვილი, ვიძახეთ ხუილო, ვიძახეთ ისა და მივიღეთ აგერ საგანძით. და ეხლა უყურეთ აი ამ რომ სიმღერებითა და იმებით არ ბრუნდება აფხაზეთი, ჩაწერა ამ სააკაშვილმა იდიოტმა, აი მიდი ხე, სახუბში მიდი ხარ, კლიპი რო იყო, ხო გახსოვთ? და ეს ხო გამარჯობა. კი, და ის კიდე ის და ზუმბა და ისა და სიმღერებით და იმებით რო ბრუნდებოდეს აფხაზეთ სამაჩაბლო. მაშინ ეხლა უკვე აფხაზეთ და სამაჩაბლო კი არა, ჩვენ ტაოკლარჯეთი გვექნება დაბრუნებული და მთელი რა ვიცი, ყველა ტერიტორიები დაბრუნებული გვექნებოდა. და ეხლა ნახეთ ეს სიუჟეტი და მე მინდა რომ გამოიტანოთ სწორი დასკვნები. ეს საფლავები ელოდება იმას რომ ჩვენ იქ დავბრუნდეთ. მე ერთი ისკვირი მიხარია რომ აქ შენდება აი ეს ინფრასტრუქტურა და სახლებს აძლევენ, ბინებს აძლევენ ამ დევნილებს, მაგრამ ჩვენი ბინები იქ არის, სოხუმშია და ჩვენი ბინები იქით არის. ჩვენ ეს არ უნდა დავივიწყოთ. На многих кладбищах я бывал, чтобы всё выглядело так жутко, я честно говоря, первый раз вижу. Вот большое было захоронение, даже лестница вела. Получается, за этим кладбищем я ухаживаю 25 лет. Привет, друзья! Я нахожусь в Абхазии. Вот сейчас совершенно случайно наткнулся просто в зарослях на старое кладбище. Очень жуткое зрелище, потому что кладбище заросшее. И, в общем, я решил зайти, посмотреть, что там. В общем, это самое жуткое кладбище, которое я когда-либо видел. В общем, пошлите посмотрим. На многих кладбищах я бывал, чтобы все выглядело так жутко. Я, честно говоря, первый раз вижу. Прям как-то не по себе. Надгробия повалены. Здесь какая-то женщина. 1926 год, 1988. Я просто в шоке. Необычно сделаны эти могилы. Надгробия под навесами. Вот здесь вот несколько было могил. Но они вообще провалились вот под бетон. Мужчина. 51-83 год. Тоже захоронен грузин. Какая-то странная фотография, либо просто выцвела. Жутковатая. Интересно, насколько большое это кладбище. Я так понимаю, друзья, это грузинское кладбище. 92-й год. Похоже, после войны сюда никто не приезжал. Никто не следит за родственниками, никто не следит за могилами, все просто брошено. Конечно, некоторые памятники повалены, но некоторые все-таки стоят. Плохие люди какие-то тут, наверное, дети глупые поваляли, вот памятник поваленный. Все это делается по глупости. Конечно, я понимаю, война была, но мертвые плохого ничего не сделали тем людям, которые валяли. Вот здесь, наверное, самая огромная плита. Ну, а здесь вообще 15-летний мальчик с мячиком. 60-го года рождения, умер в 75-м году. Почему-то дни рождения не указано и месяц. Вот этот мальчик умер. В этом году я родился. Да, печальная картина. На кладбище нет ограждения, поэтому здесь роются свиньи, все ископано. Вообще здесь жесть. Портреты заросли мхом. Жутковато. Вот здесь, друзья, какая-то вывеска на грузинском. К сожалению, я не понимаю ничего, что там написано. Вот видно только, что человек родился в 11-м году и умер в 85-м. Здесь какой-то дедушка
Кстати, это он и есть. Возможно, ветеран войны был. И такое дерево лежит. Да. Вот здесь сразу три захоронения. Семья целая. Ну вот на русском. Первая фамилия. Мне кажется, что, возможно, это не грузины. Да, потому что крест православный и могилки, вот памятники чистые. Видите, как выделяются. Это видно, что грузинское захоронение. Вот тоже памятник чистый. Наверное, это абхазы. Не знаю, не хочу никого обидеть, сразу скажу, просто я не пойму. Вообще интересно, почему в одном захоронении лежит три человека и разной национальности. Но, возможно, родственники все-таки. Вот так вот бывает. Мне кажется, тут люди очень давно не ходили. Вот здесь вот памятник повален, разбит. Ну что, отголоски советского периода. Заборчик с звездами. Вот я сейчас испугался белочку. Закричал как-то мне. Первый раз вижу черный белочек. Ладно, не буду ловить белочку. Очень большое кладбище. Я уже прошел метров, наверное, 100. А, кстати, вот русский похоронен. Но тем не менее, почему-то тоже все заросшее, никого нету. Дорофей Сергей Николаевич прожил всего 7 лет. Мальчик маленький. Интересно, где его родители. Кстати, вот Деданов Анатолий Машевич. Деданова Зинаида. Абхазы или русские. Все ближе и ближе мы подходим к морю. Это вообще очень старое захоронение. Просто крест сварен из уголков. До моря буквально 50 метров осталось. Просто кошмар какой-то. Еще одна жуткая картина. Тут просто деревья повалены. В 87-м году мужчина умер. Здесь точно фильм ужасов снимать надо. Просто завал. Ух ты, смотрите, как здесь дерево выросло. Другое. Интересно. Здесь почему-то могила провалилась. Тоже грузин похоронен. Самое главное тут не заблудиться и выйти к людям. Даже оградки уже гниют от старости. Да. Кладбище просто огромное. Я слышу шум прибоя. Море уже вот буквально в 40 метрах отсюда. А здесь вот у нас интересное захоронение. Цветное. Сейчас зайдем, посмотрим. Прям необычно сделано. Но картина, конечно, необычная. Не пойму, на чем нарисовано. На железе, наверное. Под стеклом. Вот тоже очень большое захоронение 91 года. Там не видно. Большой навес был. Вот так вот. Все разбито. Здесь вот захоронение с небольшими барьерами. Старенькая бабушка. Ух ты, год рождения 1897. Вот это да. Бабулька старенькая была. Да, птички тут жутковато кричат. Как в фильме ужасов точно. Покосившаяся плита. Бабушка с дедушкой. Вот это да. Обалдеть просто.
Дедушка прожил 102 года. Я просто в шоке. Вот это да. Долгожитель. Да, захоронений сотни просто. И, честно говоря, я ни одной могилы не увидел, за которой ухаживали. Я просто очень сильно удивлен. Здесь памятник повалили. Место, конечно, для кладбища удачное. Рядом с морем. Но вид, конечно, удручающий. Вот еще большое надгробие. 16-го года человек родился. А вот русский человек похоронен. Крицын Иван Филиппович в 83-м году. Почему-то тоже не ухаживает. Да, друзья, до сих пор в шоке нахожусь от того, что я просто не понимаю, почему кладбище в таком состоянии. Здесь тоже отчетливо видны кварталы кладбища. Вот мощные железные ограждения и все заросшее. Эх, кладбище-то далеко тянется, словно в джунглях все. Свежее захоронение. Но почему-то без таблички. Интересно. Получается, за этим кладбищем не ухаживаю 25 лет. После войны. Как за 25 лет все меняется. Здесь уже такие вот постаменты большие. В этой части, можно сказать, прям полутораметровые, метровые фундамента. Интересно, почему здесь так делали. Тоже грузинские. Вот большое было захоронение. Даже лестница вела. Мрамором все обделано. Вот делал, наверное, молодой человек какой-то. В 86-м году умер. Вот немножко закрепили на проволоку. Плита не падает. А вот интересно, в форме креста сделана верхушка. Не знаю, вам видно, не видно. Вот так вот, может быть, лучше будет, да, видно. Да. Вот здесь, похоже, приходят люди, потому что тут водичка налита, алкоголь. Все равно почему-то как-то не убрана, не помыта плита. Не знаю, что здесь написано. Пойдем дальше. Хотел уже уходить, друзья, но вот увидел захоронение женщины и два ребенка. Мальчик и девочка. Мальчику лет 7, наверное, девочке лет 12. Да, интересно, почему втроем они захоронены. И старое захоронение. Сейчас попробую протереть плиту могильную, посмотреть годы. Видно, что очень старое. В общем, плиту сложно оттереть, но так видно, проглядываются годы. 1930-е, там 40-е годы. Потом 34-й. И 49-й. В общем, разные годы погибли, кажется. Ты ах, мегобрев, а если ты гулмосаклави реалобари, да, кина гамом динарю пикропром, таскнебью, да, гамовитану, чуэн айам ситуации, да, торис хуанайрат, чуэн верафер свердау и брунет.